ძვირ ფასო ანა მარია და ელენა გილოცავთ შობა ახალ წელს იმდენი რამ დამიგრობდა თქვენთვის სათქმელი ყურადღებით მომისმინეთ აუცილებლად პირველ რიგში გეტყვით რომ მთელი ეს დრო მე ყველაფერს ვხედავთი და ვიცი როგორი კეთილშობილები საყვარლები სიხარულით სავსე გოგონები ხართ ანა მარია იცოდე რომ ყოველთვის მადლიერი ვიქნები იმით რომ ამდენ ადამიანს ეხმარები და ასე ზრუნავ მათზე ისიც ვიცი ტანვარჯიში ნენელა წინ რომ მიიწევ და ძალიან მიხარია როცა ხელებზე სიარულს ისწავლი აუცილებლად გადაიღე და შეინახე მომავალ წელს რომ ერთად ვნახოთ როგორ მომწონს რომ იპრანჭები ყოველთვის ძალიან ლამაზად და განსხვავებულად გაცვია ისე როგორც შენ შეგეფერება ჩემო ყველაზე ენერგიულო ელენა შენს ნასწავლ ლექსებს და სიმღერებს როდის მოვისმენდავ ცოცხლად რა თქმა უნდა სანამ შევხვდებით კიდევ ბევრი რამ მისწავლე და მეორე ყველაფერი ერთად მომიყევი კარგი ისიც შევამჩნიე შენ დაიკოს რომ მეჩხუბები ხოლმე და ზოგჯერ ტირი მაგრამ ამის მიუხედავად მაინც გადავწყვიტე შენთვის საჩუქრის გამოგზავნა და იცი რატომ იმიტომ რომ ვიცი მომავალი წლიდან ტირილის მაგივრად შვიდა თიტყვი რისი თქმაც გინდა უფროსებს დაუჯერე და რაც მთავარია ისიც ვიცი რომ შენი დაიკოები გულის სიღრმეში ძალიან გიყვარს ჩემო პატარებო დატკბით ბედნიერი მომენტებით და არასოდეს დაგავიწყდეთ რომ თქვენს დედიკოს სოფლიოში ყველაზე მეტად უყვარხართ თქვენს სამნი ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ თქვენ გაგახაროთ გილოცავთ ახალ წელს ჩემო კარგებო გისურვებთ ჯანმრთელობას და ყველა სურვილის ასრულებას თქვენ და ყველა იმ ადამიანს ვინც თქვენ ასე ძალიან გიყვართ ყოველთვის ისწრაფეთ საკუთარი მიზნისკენ და იცოდეთ თუ ძალიან მოინდომებთ აუცილებლად ყველაფერი გამოგივათ ახლა მე უნდა დაგემშვიდობოთ და 2021-ში ჯადოსნურ თავგადასავლებს გისურვებთ კარგად